კონსტანტინე კუბლაშვილმა პარლამენტს დღეს მიმართა და საერთო სასამართლოების შესახებ კანონ პროექტში ცვლილებების მიღების პროცესის აპრილამდე შეჩერება მოითხოვა. უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე მიიჩნევს, რომ მოსამართლეების გამოსაცდელი ვადით დანიშნა არ არის მიზანშეწონილი. კუბლაშვილმა შესთავაზა კანონმდებლებს გაიმართოს მსჯელობა ამ საკითხთან დაკავშირებით და გადაწყვეტილება მხოლოდ ამის შემდეგ იქნება მიღებული. კუბლაშვილმა ასევე პირობა დადო, რომ აპრილამდე ახალი მოსამართლეები არ დაინიშნებიან. Და შევთავაზო პარლამენტს წინადადება, რომლის მიხედვითაც ისინი დროებით შეაჩერებენ ამ პროექტის მიღების პროცესს. სამაგიეროდ იმავდროულად სასამართლო ხელისუფლება აცნობებს ყველას, და მათ შორის პარლამენტსაც, წარუდგენს ინფორმაციას, რომ სულ მცირე აპრილამდე აღარ მოხდება სასამართლო სისტემაში ახალი მოსამართლეების დანიშვნა.